24 ნისი ახალგაზრდობის დღეთ დაწესდა. Უწმინდეს და უნიტარესი ილია მეორე დღეს წირვის დასრულების შემდეგ ახალგაზრდულ მოძრაობა დავითიანს დაუცავს და ახალგაზრდობის დღეს ოფიციალურად აკურთხებს. დავითიანის წევრები და საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან ჩამოსული ახალგაზრდები დილიდან სამების ახალგაზრდულ ცენტრში შეიკრიბნენ. Ახალგაზრდობის დღეთ ივნისის ბოლო შეირჩა, რადგან სასწავლებლებში სწავლა დასრულებულია. Კვირის განმავლობაში ახალგაზრდობის დღისადმი ბიზღვლილი კულტურული ღონისძიებები გაიმართება. Სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ახალგაზრდობის დღის დაწესების შესახებ გასულ კვირას საკვირაო ქადაგებისას განაცხადა. Დღესვე ილია მეორე კოალიცია ქართული ოცნების ახალგაზრდულ ორგანიზაციას დაუცავს. Ძალიან მნიშვნელოვანია პატრიარქის დაოცვა თითოეული ახალგაზრდისთვის და ჩემთვისაც ასევე. წინა კვირას ქადაგებაზე გამოაცხადა პატრიარქმა, რომ დღეს არის ახალგაზრდობის დღე და ქართული ოცნების ახალგაზრდებიც მოვედით, რადგან დაოცვა მივიღოთ პატრიარქისგან. ყოველი ახალგაზრდა, რომელიც ქართულ ოცნებაში არის, დღესდღეობით ემუქრება საბჭოთა ხელისუფლებისგან და კონკრეტულად იმ შემთხვევაში, როდესაც ისინი ახორციელებენ პირდაპირ ზეწოლას ახალგაზრდებზე. Ასე რომ, ჩვენთვის დიდი მადლი.